ჩემმა მომხმარებელმა სალომ, რომელსაც წლების მანძილზე არაფერი გამოსდიოდა, სულ რაღაც სამ თვეში 13 კილო დაიკლო. როგორ? ეს არის სწორედ ის ისტორია, რომელიც უნდა მოისმინო. სალოს, ისევე როგორც ბევრ თქვენგანს, უამრავი დიეტა და მეთოდი ჰქონდა მოსინჯული, მაგრამ ყველაზე რთული იყო დაკლებული წონის შენარჩუნება. როცა სალომ ჩემთან დაიწყო მუშაობა, ერთად დავგეგმეთ მისი ინდივიდუალური კვების გეგმა, რომელიც მორგებული იყო მის საჭიროებებზე და ცხოვრების წესზე. ჩემი მიდგომა სამი მთავარი პრინციპის გარშემოა აგებული: მარტივი, მაგრამ გრძელვადიანი კვების ჩვევები, რეალური ყოველდღიური აქტივობები და გეგმები, რომლებიც ადაპტირებადია ცხოვრების ნებისმიერ სიტუაციაში. სწორედ ამან მისცა სალოს წონის კლების არაჩვეულებრივი შედეგი, თანაც სირთულეების გარეშე. თუ შეძლო სალომ, შენც შეგიძლია. მნიშვნელოვანია არა მხოლოდ წონის დაკლება, არამედ მიღებული შედეგის შენარჩუნება, რაც ჩვენი მთავარი მიზანია. თუ გინდა, რომ შემდეგ უკვე შენი წარმატების ისტორია მოუყვე ჩემს აუდიტორიას, დაჯავშნე 15 წუთიანი უფასო კონსულტაცია, სადაც ერთად გავიგებთ, როგორ უნდა დაიწყო შენი წონის კლების მოგზაურობა. მომწერე Instagram-ის ან Facebook-ის პირადში სიტყვა გასაუბრება.